დღეს ბათუმში მოსწავლეთა სპორტული თამაშების ტურნირი დაიწყო. მასში აჭარის ყველა მუნიციპალიტეტი 360 ბავშვია ჩართული. შეჯიბრის სპორტის 4 სახეობაში მაგდის ჩოგბურთში, ფრენბურთში, ფეხბურთში და კალათბურთში გამართება. პირველი, მეორე და მესამე ადგილის მფლობელებს 4 დეკემბერს დააჯილდოვებენ. სპორტული ღონისძიებისთვის 95,000 ლარია გათვალისწინებული. ორგანიზატორი აჭარის რეგიონული მასობრივი სპორტის ფედერაცია და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტი. აქ ჩართულია ყველა მუნიციპალიტეტის სპორტსმენები, ვატარებთ 4 სახეობაში. სპორტსმენები, მწვრთნელები, უზრუნველყოფილნი არიან სამჯერადი კვებით, ღამისდევით. ფიქრობთ, რომ ეს ხელშეუწყობს მასობრივი სპორტის განვითარებას და ზოგადად სპორტის პოპულარიზაციას საზოგადოებაში. ბათუმის სპორტ სკოლიდან ვარ, დავდივარ 3 წელია და მაქვს გამარჯვების იმედი. საქართველოსში ვარ მეორე, საქართველოს ჩემპიონატის და ეხაც იმედი მაქვს, რომ საპრიზო ადგილზე გავხვდები.